ყველასხვა სირთულესთან ერთად, რომელიც ევროპას 2021 წელს დაატყდა თავს, მიგრაციაც იყო. მცირედი პაუზის შემდეგ ეს პრობლემა ისევ დღის წესრიგში დადგა, თუმცა ამჯერად სხვა სახით. Ladies and gentlemen, I turn to you because Europe, our common home, is threatened. ბატონებო და ქალბატონებო, მოგმართავთ, რადგან ევროპა, ჩვენი სახლი განსაცდელშია. სწორედ ამ წუთებში პოლონეთ-ბელარუსის საზღვარზე მიმდინარეობს ჰიბრიდული ომი, რომელიც ალექსანდრ ლუკაშენკამ პუტინის ფარული მხარდაჭერით ევროკავშირს გამოუცხადა. ჰიბრიდული ომი ერთ-ერთია იმ ტერმინებს შორის, რომლებიც ირგვლივ გაისმის მას შემდეგ, რაც ევროკავშირის საზღვარზე ბელარუსთან კრიზისი დაიწყო. პოლონეთმა და მისმა ბალტიისპირელმა მეზობლებმა, ლატვიამ და ლიტვამ, ბელარუსის პირველ პირს ალექსანდრ ლუკაშენკოს ბრალი დასდეს, რომ ის ახლო აღმოსავლეთიდან მიგრანტებს იმიტომ იზიდავს, რომ ისინი ევროკავშირის საზღვარზე გაუშვეს. ბრიუსელმა განაცხადა, რომ ეს არის შურისძიება იმ სანქციების გამო, რომლებიც ლუკაშენკოს რეჟიმს ანტისამთავრობო პროტესტის ძალადობრივი ჩახშობის გამო დაუწესა. აღმოსავლეთ ევროკავშირის ქვეყნებმა საზღვარზე ღობის შენება დაიწყეს და ევროკავშირის ფინანსებს თხოვენ, რათა ემიგრანტების შესაჩერებლად ბარიერები ააგონ. თუმცა ეს თხოვნა თხოვნად დარჩა. ეკლიანი მავთულ ხლართები და კედლების აშენება არ დაფინანსდება. ბრიუსელის საზღვრის სააგენტო Frontex, რომელიც მიგრანტების საკითხზეა პასუხისმგებელი, საკუთარი დილემა აქვს გადასაჭრელი. Frontex-ი უამრავ სკანდალშია გახვეული. მათ შორისაა ვარაუდი, რომ სააგენტო თვალს ხუჭავდა საბერძნეთის საზღვარზე ხალხის არალეგალურ ქმედებაზე მიგრანტების მიმართ. სააგენტო უარყოფს ბრალდებებს, მაგრამ მის რეპუტაციას უკვე მიადგა ჩრდილი. ევროპის მეორე მხარეს ბრიუსელის ყოფილი პარტნიორი და ახლა პრობლემური მეზობელი გაერთიანებული სამეფო საფრანგეთთან დავით იყო დაკავებული იმის გამო, რომ მიგრანტები საფრანგეთიდან არ ხის გავლით შედიან. მთელი კრიზისის განმავლობაში თავშესაფრის ასობით მაძიებელი ციცქნანავით ყოველდღე ბედავდა ზღვაში შესვლას. თუმცა ვითარება განსაკუთრებით დაიძაბა ნოემბერში, როდესაც სულ მცირე 27 მიგრანტი დაიღუპა არ ხის გადაკვეთის მცდელობისას. თუ ჩვენ ორ ქვეყანას შორის მიგრანტების პრობლემის გადაჭრა გვსურს, რომელიც ჰუმანიტარულ პრობლემად იქცა, საჭიროა ბრიტანეთი ისევ ჩაერთოს საქმეში. რადგან საკითხავია, რატომ არიან ეს ქალები და კაცები აქ, ამ საშინელ პირობებში? იმიტომ, რომ მათ არ სურთ თავშესაფარი საფრანგეთში. მიუხედავად მაკრონის თხოვნისა ბრიტანელების მიმართ, ევროკავშირის საკუთარი საემიგრაციო პოლიტიკა 2021 წელს გადაუჭრელ თავსატეხად დარჩა. შეთანხმებული პოზიცია ევროკომისიის ბოლო წინადადებაზე, რომელიც ევროპაში შესასვლელი არალეგალური გზების შემცირებას ისახავდა მიზნად, ეფემერული აღმოჩნდა. მიგრაცია იყო და ისევ რჩება მწვავე საკითხად, რომელზეც ევროპაში აზრი იყოფა. როგორც ჩანს, ყველა მხარის შეთანხმება რთული იქნება.